ქართველი პედაგოგი, ფსიქოლოგი, ჰუმანური ფსიქოლოგიის ფუძემდებელი 90 წლის გახდა დღეს და ჩვენ ძალიან ხშირი სტუმარია ბატონი შალვა, ყოველთვის მის სტუმრობას ჩვენს გადაცემაში ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვება ხოლმე ჩვენი მაყურებლების მხრიდან და გვინდა რომ მას მიულოცოთ ეს მრგვალი თარიღი დღეს ამ სტუდიიდან. ბატონო შალვა, გილოცავთ დაბადების დღეს, ბრავალს დაესწარით, გესმით ხომ? დიდი მადლობა გიორჩემო ჯეფასო. Ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ასე ეხმაურება ჩემს დაბადების დღეს. მადლობელი ვარ. როგორია ცხოვრება 90 წლის გადასახედიდან? ო, ესეთი კაი სიმაღლეა. ამ სიმაღლიდან ძალიან ბევრი რამ ჩანს, კარგიც და ისიც, რაც შეიძლება კარგად არ გამომივიდა რაღაცას. ყველაფერს ხედავ აქედან უკვე და რაღაცნაირი რაღაცნაირად ვაჯამ თითქოს ცხოვრებას. ასე რომ ყველას უსურებ, ჩემები როგორ ჩემები აიტყოდა ხოლმე, ორი ჩემ ხელა მოიყარეთო. ეს სიმაღლები ძალიან კარგია და ყველა ბედნიერი იყოს, ვინც კი რაღაც ასაკს მიაღწევს მაღალს. და აი ამ სიმაღლიდან განწყობა როგორია, საინტერესოა დღევანდელ დღეს? ძალიან კაი განწყობა აქვს, იცი, რაღაცა ახლებური შევზება აქვს. თითქოს და ახლა უნდა დაიწყოს რაღაცა სხვა ეტები ჩემს ცხოვრებაში. 90 წელიწადი გავლიე, მაშინ სადამე გადავდივარ მე იმ წლებში, რომელიც 100-ისკენ მიდის. ეხლა 100-ისკენ ვერ მივაწე ალბათ, მაგრამ 1-2-3 წელიწადი თუ კიდევ შემჩენია, ალბათ რაღაცას გავაკეთებ. ესე იგი, მე მახალისებ შემი ასაკი და არ ვამ უფრო მოხუცებული ვარ და რაღაცნაირად დასნეულებული. აი ესაც დაიწყება საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ეძღვნება ვინმე ამონაშვილს და მის შრომებს, მის ცხოვრებას. უნდა მოვისმინე ერთი რა სიტყვიანა ჩემს შესახებ და ალბათ რა შეიძლება გამოხმაურ კიდეს. ეს კონფერენცია აი წუთიწუთს უნდა დაიწყოს და რა თქმა უნდა მაახარებს, რომ ხალხს რაღაცნაირად ალბათ გულში ჩაარჩათ ჩემი შრომა, საქმიანობა და ჩემი ნაწერები და ამიტომ ატარებენ ამას. მე მიხარია ეს, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვარ გაამაყებული. ბატონო შალვა, ბავშვებს, მშობლებს რას ეტყვით დღეს? მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ სათქმელი და ასე ვთქვათ, რჩევები არ გამოგელევათ, ასე რომ გისმენთ სრული ყურადღებით და დარწმუნებული ვარ, მაყურებელიც ელოდება თქვენგან ერთგვარ რეკომენდაციას დღეს. ძალიან ბევრი სარჩევი მაქვს, შევიდა რამე გურჩიო. თუკი დამიჯერებენ, რა თქმა უნდა. მშობლებს ურჩევ, რომ ძალიან მშვიდად აღზარდონ ბავშვები. შფოთში აღზრდილი ბავშვები შფოთიანები იქნებიან. ჩხუბში აღზრდილი ჩხუბიანები იქნებიან. აღზარდონ სიყვარულში, მოთმინებაში და იმედით, რომ უთუოდ კარგი შვილები გაეზრდებათ. აი ეს არის ჩემი რჩევა მშობლების მიმართ. მოწაფეებს მინდა ურჩიო, ახალგაზრდებს მინდა ურჩიო. ხანდახან დაუჯერონ უფროსებს, იმიტომ რომ უფროსებმა ცხოვრების დიდი გზა გაიარეს და ეს გზა სიბრძნეში ჩამოყალიბდა. ამიტომ უფროსების სიბრძნე ძალიან ნაკლიათ ახალგაზრდებს. ნუ ახლა მასწავლებლები, ჩემო ძირფასო მასწავლებლებო, ეხლა 21 საუკუნეა და მისი 20-იანი წლები. აღარაა დრო, როცა ბავშვებთან შევდიოდით, შუბ შეჭმუხნიდი, აბავენ გამოიჭღოთ რაღაცა. გაახსენით შუბლი, გაიხარეთ თქვენსა და გაახარეთ ბავშვებიც. მიუტანეთ სიცოცხლე. ბავშვები კი არ სწავლობენ, ცხოვრობენ და ასწავლეთ ცხოვრება სკოლაში. როგორ უნდა იცხოვრონ მომავალში, აი ახლა უნდა ისწავლონ თქვენი ხელშეწყობით და დახმარებით. აი ამას ვრჩევდი მასწავლებლებს. შუბლ გახსნილი კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, ბატონო შალვა, და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, მრავალს დაესწარით. იცოდე ჩემთვის, გაიხარეთ თქვენს და ყველა ვინც თქვენს გარშემო არის დაჯგუფებული. უღრმესი მადლობა ბატონი შალვა ამონაშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში და მე მგონი მართლაც ყოველთვის დამაფიქრებელია ხოლმე მისი სიტყვები მშობლებისთვის, ბავშვებისთვის, პედაგოგებისთვის, ასე რომ შფოთი, ჩხუბი და შეჭმუხნული შუბლი უნდა გვერდზე გადავდოთ და უთუოდ კარგი შვილები გეყოთ. დავუსურვოთ, რომ 100 წლის იუბილეს გაგვენიშნოს მისი თანდასწრებით და ბედნიერებით. ერთდები. სტუდიაში მოვიყვანოთ 100 წლის იუბილეზე, დავთქვათ ესეთი პირობა. კი ბატონო, გავხსნათ შუბლი. გავხსნათ.